Dideba ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. Madloba ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. Madloba ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები, აგვესრულებინა სამთო ლიტურგია. Ზიარებული ყავი ჭეშმარიტად და პატიოსანსა სისხლსა და ხორცსა უფლისა ღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Ამ უდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს, სოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას ჩვენს განსაცმენდელად, ცათა სასუბეველში და მარადისობაში მოსახვედრად. Გაცხრავთ. დღევანდელი წაკითხული სახარება მრავალი შინაარსისა არის, მაგრამ ჩვენ გამოყოთ მათ შორის რამოდენიმე მნიშვნელოვანი. Დღევანდელი წაკითხული სახარების შინაარსი არის შემდეგი: მაცხოვარი, რომელიც გამოდის საზოგადო მსახურებაში, ხალხი მისდევს მას, მის სწავლებას ისმენს და ზღვის კიდესთან მივლენ და ზღვაზე ესაუბრება მათ, ზღვის სანაპიროზე. Ანუ გენესარეთის ტბა, ორივე იგივე, გენესარეთის ტბა და გალილეის ზღვა ერთი და იგივე არის, რომელიც წმინდა წერილში გვხვდება ჩვენ. Და როდესაც ნახავს, რომ ეს ხალხი ძალიან ახლო მიდის მასთან, ავა ნავზე, ორი ნავი არის, რომელიც იმ წუთში მოვიდნენ, დილა არის ეს, დილა უთენ დილა არის და იმ წუთში შემოვიდა ნავი, რომელმაც ითევზავა, ანუ მოციქულები იყვნენ ამ შემთხვევაში, ითევზავეს, ვერაფერი ვერ, ისე იგი, მოინადირეს და ავა, ისე იგი, ნავზე და იქიდან ესაუბრება ხალხს. ჩვენ არ ვიცით, რას ესაუბრებოდა მათ. Მაგრამ ჩვენ შეგვიძლია აი დღევანდელი წაკითხული სახარების შინაარსი ჩავწვდეთ, რას ესაუბრებოდა მაცხოვარი მათ დაახლოებით და მერე რა გაგრძელება მოყვა ამ ყოველივეს. Სანამ აი დავიწყებდეთ უშუალო წმინდა წერილზე საუბარს, მინდა მიუახლოვდეთ მას ერთი მთავარი თემით. ეს არის რა? ცოცხალი ღმერთი და ადამიანური წარმოდგენები მასზე. ჩვენ ყველას მასზე გვაქვს ჩვენი წარმოდგენები. Და აი დღევანდელ დღეს, აი დღევანდელ ამ წაკითხულ სახარებაში გამოჩნდა ძალიან კარგად, რომ ადამიანს არ ძალუც ჩაწუდეს ღვთის სიბრძნეს და გონიერებას. Ანუ ღმერთი ზრახავს, ღმერთი ღვთის ნების ჩაწვდომა ადამიანისთვის თითქმის შეუძლებელი არის. Მაგრამ ეს ნიჭი არის წმინდა ადამიანების. Კარგად დაუკვირდით ამას, აი რას გულისხმობ დღეს, რომ დღეს ძალიან მარტივი გახდა ადამიანები ღვთის სახელით საუბრობენ. ძალიან მარტივად მოყავთ სახარებისეული რაღაცა მონაკვეთები, თვითონვე შედგენილი, როგორც თვითონ დაინახა ან თვითონ როგორც აწყობს შეიძლება ადამიანს. Და ძალიან სახიფათო არის ეს. ძალიან სახიფათო არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამის გააზრება შეგვეძლოს. ისაია წინასწარმეტყველი ძახის, რომ თქვენი გზები იძახის, ესე იტყვის უფალიო, თქვენი გზები არ არის ჩემი გზები, თქვენი ფიქრები არ არის ჩემი ფიქრები. Ანუ ჩვენ დაცემის შემდეგ ღვთის დანახვა, ღვთის ნების შემეცნება ძალიან რთულად გვეძლევა და თითქმის ადამიანი თუ კი სიმდაბლით შეხედავს, თითქმის შეუძლებელიც არის მისი ჩაწვდომა. Და აი ჩვენ რომ გავიგოთ ახლა რაზე არის საუბარი, ერთ ამბავს მოგიყვებით. Ერთი ადამიანი ცხოვრობდა, რომელიცაც ყველაფერი ჰქონდა, ტკბილად ოჯახი ჰქონდა, წირეოდენი თავისი ეკონომიური მდგომარეობა საშუალოდ ჰქონდა და ერთ დღეს დაიწყო ისეთი რამ, რომ საკუთარმა ბიძამ ისე გააკეთა, რომ ყველაფერი წაართვა მას და ამავე დროს საკუთარი მეუღლეც წაიყვანა, ანუ ცოლად შეირთო. გამწარებულმა ამ ადამიანმა წავიდა და დანით რამოდენიმე ჭრილობა მიაყენა ამ საკუთარ ბიძას. ამის გამო ეს ახალგაზრდა ადამიანი დაიჭირეს და გადაასახლეს. ამ გადასახლებაში ის გახდა მორწმუნე ადამიანი და ღმერთს უევედრებოდა, რომ მისთვის ეპატიებინა ეს ცოდვა. Და ნიშნად იმისა, რომ მას ეს ცოდვა ეპატია, მან უთხრა, რომ დამენახე უფალო, მოდი ჩემთანო, ანუ ჩემთან მოდიო.
Der dgesats suamas itkhoda is. Der dgesats rodesats ai ese mukhda chokili evedreboda gmertso mufalo modi chemtan da damenakheo khma chaes mamas rom me moval shentan. Autsileblat moval. Ai am imedit gakharebuli tsarmoidginet rom mufalma es agutkva mas rom astan mividoda es adamiani iqo am molodenshi da ert dgesats სკავსი ლოცვის დროს, ოდესაც ის ლოცვა თიდგა, უცებ არა ბუნებრივი ნათება მოხდა გარეთ, აი განათება მოხდა უცებ და აი რაღაც ქუხილივითაც კი იყო, რომელიც მას მოესმა და გულმა იგრძნო, რომ თვითონ იგრძნო, რომ უფალი მოვიდა. თითქოს უფალი მოვიდა. და არის კაკუნი კარებზე. გააღო კარები და ზღურბზე დგას ბიძამის. რომელიც დავარდა მუხლი ჩოქა და ევედრება მას რომ აპატიებ. ვინ როგორ მივიღებდით ამას? უფალი მივიდა მართლა ამ ადამიანთან და მას რომ უნდოდა რომ ეს ცოდვა პატიებოდა, აი მას უნდა ეპატიებინა მისთვის ეს შეცოდება. თუ ეს მას არ აპატიებდა, მაშინ არც უფალი აპატიებდა მას. და ამიტომ მოხდა ისე რომ მან მისცა შენდობა ამ ადამიანს და მოკლედ მოხდა ისე რომ ეს ადამიანები ორივე მორწმუნეები გახდნენ და ცხოვრობდნენ ღვთის წინაშე ამის შემდეგ მართლად. აი ამ ქედა რო შევხედოთ ეს ადამიანი ითხოვდა რომ ღმერთო გამომეცხადე დამენახე ხო? ის ხო არ ითხოვდა ამასო ბიძა ჩემი მოვიდეს ახლა ალბათ ის გულში ხვდებოდა რომ ვერც კი ისე იგი შეიძლება სიძულვილი არ ქონდა, მაგრამ მისი დანახვაც კი შეიძლება არ უნდოდა, მაგრამ აი ხშირად არისო ჩვენა გვინდა და უფალს რა უნდა. ხშირად არისო ეხა მე ესე მინდა რომ მე კარგად ვიყო და უფალი გეუნება შე რომ კარგად იყო ესე არ გამოვა, ესე უნდა იყოს ეს ყოველი. და აი დღევანდელი წაკითხული მოკლედ სახარების შინაარსიც ზუსტად ასეთი არის. მაცხოვრისა კი გაეგოთ მოციქულებს რომ დადიოდა, ხადაგებდა, მაგრამ კარგად არ იცნობდნენ, ჯერ არ იყვნენ ესენი ისე იგი დაახლოებულები და გამორჩეულები მოციქულებად არ იყვნენ. და ისმენოდათ იესო ქრისტესე, მაგრამ მათ თავისი წარმოდგენა ჰქონდათ ღმერთზე ზოგადად, როგორია ღმერთი, ანუ ძველი აღთქმიდან გამომდინარე უყურებდნენ ღმერთს. და ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რა, რომ გაიხსენეთ ახლა ორი რამ ასეთი. უფალს ორი ადამიანი ორ შემთხვევაში წმინდა წერილში სახარება შეუნებიან წადი და გამშორდი. გახსოვთ ერთხელ სად იყო? ეს არის ოდესაც ეშმაკეულებს ღადარინელ ეშმაკეულებს განკურნავს და იქეუნებიან მთელი ქალაქი გამოვა და წადი და გავშორდიო. და მეორე შემთხვევაში აქ არის ოდესაც პეტრე მოციქული ეუნება უფალო წადი გამშორდი, იმიტომ რომ ცოდვილი ვარ. ვისაუბრებთ ამ განსხვავებაზე შინაგანად, რა არის ორივე მუთხრა წადიო, მაგრამ რა განსხვავება არის? მაგრამ სანამ აქამდე მივალთ, თავარი და მნიშვნელოვან თვისებაზე უნდა ვისაუბროთ, რაც სიმონს პეტრეს აღმოაჩნდა იმ შემთხვევაში და ყველას მათთან იოანესაც და იაკობსაც. დღეს იოანე ღვთისმეტყველის ხსენება არის და მოკლედ გამოვიყენებ შესაძლებლობას და ყველას მოგილოცავ, შეგვეციოს ამ წმინდა დიდი მოციქულის, მოკლედ სიყვარულის მქადაგებელი მოციქულის ლოცვა და მეოხება ღვთის წინაშე. და აი შემდეგი რამ ხდება. წარმოიდგინეთ, მოციქულები დაბალი ფენისები იყვნენ და მათ ყოველდღიურად, თუ არა ყოველკვირეულად, გადასახადი ჰქონდათ, უნდა შეეტანათ, ისე იგი ეკლესიისთვისაც და მათ შორის ხარკი უნდა მიეცათ კეისრისთვისაც. დაბიო ადამიანებს მათ ფული არ ჰქონდათ და მათგან იღებდნენ ხომ ასეთ მსგავს შესაწირავს, ვიღაცა თევზაობდა, ვიღაცა რაღაცას მოგქონდა და მათ მიქონდათ ხომ ეს. ანუ პეტრე მოციქული და მოციქულები, რომლებიც გასულები იყვნენ სათევზაოდ, ეს მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ის უნდა დაეჭირათ, რომ მათ ხარკი უნდა გადაეხადათ ამისთვის, რომ ისინი ამ წუთის სოფელში კარგად ყოფილიყვნენ, რომ არ შეევიწროებინათ ისინი. და წარმოიდგინეთ, მთელი ღამე დაღამებიდან დილამდე მათ ანუ იშრომეს, ითევზავეს და ვერაფერი ვერ დაეჭირეს.
და როგორც ერთ-ერთ გარდამოცემაში წერია, ეს დადასტურებული არ არის და ფილმიც არის სხვათა შორის ამაზე გადაღებული და ძალიან მომეწონა ეს აზრი, აი პირობითად რო წარმოიდგინოთ. თურმე პეტრე მოციქულს ჰქონდა დიდი დავალიანება. ანუ დიდი დავალე, დიდი ხანი არ მიეტანა ეს გადასახადი არც ეკლესიაში და არც მოკლედ იმისთვის, კეისრისთვის. Da, anu amaze iqo damokidebuli. Imito daqo mteli ghame ro, anu natkvami khonda ro ai khval autsileblad gaistomrebda am vals. Da tsarmoidgine teli ghame dashra imistvis ro ai es moepovebina rogorme ro misi danapirebi rogorc adamianisa ro dapirda ro gaaketebda es ganekhortsielebin. Tsarmoidginet ekhla shinaganat misi mdgomareoba, kho? Ekhla meore tsarmoidginet. Batskhovari euneba ro shiatsure navi da vitebzaot. Petre Motsikulma kargi motevzavia da itsis rom im dros odesats matskhovari euneba ro shiatsure navi da vitevzavod mag dros tevzi ar moqveba anu misi mjdelobi da misi dartsmunebit itsis ro akhla tevzi aranaerat ar moqveba mitumetes teli game itevzava da veraperi daiqira anu karg motevzaves ro verapes verasavli kho vets adgils gamoanakhvineb rogore omikhval man unda gasavlos kho tu tevzaoba ginda is gasavlis da ara shenasavli kho და წარმოიდგინეთ მაცხოვარი გემზეა და ეუნება რომ შეაცურე ნავი და დაიწყო თევზაობა და ბადე ჩააგდეთ. ამ დროს პეტრე მოციქული არის როგორ იცით ბადეს ასუფთავებს. მთელი ღამის გაჭუჭყიანებული ბადე როგორია იცით წვრილი ბადე არის და ამას ასუფთავებს სათითაო და თან რო ასუფთავებს თან მაცხოვარს უსმენს. ანუ ქადაგებას მაცხოვრისას უსმენს. და გასეუნება ნახეთ, ყველაზე მთავარი ხდება წეღარაც გითხარით, ჩემი სიმართლე და ღმერთის სიმართლე. უფალიეუნება შეაცურე ნავი. პეტრე დგას დილემის წინაშე. მან იცის, რომ იმ ადამიანზე, რომელიც იესო არის ჯერ მისთვის, მასზე უკეთესად იცის თევზაობა, იმიტომ რომ ის ხო იქ გაიზარდა. და იცის, რომ მასზე უკეთესად იცის თევზაობა, ახლა შეიძლება მან ქადაგება იცის კარგი. Magram qolal shemtkhovashi tevzaoba mazze uketesat itsis. Da amito eun an gulshi fikrobs ekhla. Ano ai ra gavaketo, kho? Ai ra are ekhla tqvila meuneba adamiani amdeni imas kheni akhla zlivs gamoitane es bade zlivs gavasuptave, akhla khelmeuret mind meuneba ro shevatsurot ba isegi navi, kide daviqo tevzaoba es bade ise uda damekhes, ise uda isegi damichuchqiandes da mains verapes ver daviqet. Anu çemi simartle, da ghmertis samartal. Anu ras gavaketeb, ras archevans gaaketebs da Petre euneba nakhet asautsar sitqvebs, rom chveno teligamevi isegi vinadireto, anu vitevzaveto da araferi ar movidao da sheni sitqvis gamo, ai she ragams tkhovo da she ragats meunebio, me gadaushev chaushepo bades. Da avlenda ai zustat ak khdeba gardamtekhi momenti. იქ სადაც ადამიანმა საკუთარი თავი უნდა გადატეხო. ქრისტიანი ადამიანი ეს არის, რომელიც საკუთარ პირად მეს და პირად წარმოდგენებს ღმერთზე, სამყაროზე, ადამიანზე და ამსწავლებებს მინიმუმ გადახედავს. შეიძლება ბოლომდე ვიღაცას ბოლომდე უარსაყოფი აქვს. ვიღაცა ისეთ გზას ადგას, რომ ბოლომდე უნდა უარყოს თავისი გზა და ეს უფრო ძნელი არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც თუნდაც თვლიან, რომ ცუდი ადამიანები არ არიან, პირველ ეტაპზე და იძახიან, რომ აი რა, იცი რამე, კაცი არ მომიკლავს, ის არ გამიკეთებია, ეს არ გამიკეთებია, ყოველ შემთხვევაში დღევანდელმა სახარებამ უნდა დააფიქროს რაზე, რომ გადახედოს მაინც თავის წარმოდგენებს ღმერთზე, სამყაროს და ანუ რა წარმოდგენა მაქვს, მე ვარ თუ არა მართლა სინამდვილეში მორწმუნე. პეტრე მოციქული ძალიან მორწმუნე ადამიანი იყო. ძალიან ისეთ სიფიცხე ქონდა მორწმუნეობისა მას, იცი თქვენ, აი სახარებაშიც არისო, ყველა რო წავიდესო უკანო, ყველამ რო უკან დაიხიოსო, მე მაინც ჩენს გვერდით ვიქნებიო. გახსოვთ ყური როგორ მოკვეთა აი მონას, ხო? ანუ ესეთი გულიანი ადამიანი იყო, ესე შემართებული ადამიანი იყო და მორწმუნე, ესეთი ახოვანი მორწმუნე ადამიანი იყო. მაგრამ ნახეთ, მასაც მოუწია ამ თავისი აზრის შეცვლა. ესე იგი, ჩემი ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანი, როდესაც მოდის ეკლესიაში და ღმერთს მიახლება, სამი მთავარი თვისება უნდა ქონდეს მას. პირველი, განცდა უცოდინარობისა, მეხუთით, ანუ აი მე არ ვიცი არაფერი და ვიწყებ შემეცნებას და აუცილებლად უნდა იყოს სიმდაბლე, დაბალგონებრიობა და უნდა ქონდეს თვისება მორჩილებისა.
მოусმინო სხვა ადამიანს. ანუ სიმდაბლე, რითიც სიმდაბლის გარეშე გონებაში ღვთის სიტყვა ვერ შემოდის, რამდენიც არ გინდა შენ ღმერთს უთხარ, რომ ღმერთო უფალო მესაუბრე და რამდენიც არ გინდა წმინდა წერილი იკითხო, იქიდან ვერაფერს ვერ გაიგებ, თუ კი გონება არ არის მდაბალი. Თუ კი უფალს არ უთმობ ყველანაირად, უფალო აი ვაგდებ ჩემი გონებიდან ყველაფერს ჩემ წარმოდგენებს და გისმენ შენ მესაუბრე და გევედრები შენი ნება გამომიცხადე მე, რომ ისე გავაკეთო როგორც შენ, შენი ნება არის, როგორათაც შენი დაშვება არის ჩემ ცხოვრებაზე. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამი თვისება: განცდა უცოდინარობისა, რომ აი ჩემი აზროვნების კულტურით არ შემოვიდი აქ და ხშირად არის ხომ აი მერე ეკლესიაში ხდება პაექრობა. Ორი ადამიანი დგას და თავისი ამ ისე იგი ცოდნით პაექრობს ერთმანეთთან და ისეთ რაღაცამდე მიდიან ხომ, რომ ორ ადამიანს უყურებ და იტყვის სულიერება, აი სად არის ამ შემთხვევაში ღვთის სიტყვის მიხედვით ცხოვრება, სად არის? Ისე ლანძღავენ ადამიანები ერთმანეთს, ისე გამოდიან და ისე უმტკიცებენ ამ თავისი ცოდნით, სასულიერო თითქოს ცოდნით ერთმანეთს, რომ ისე იგი გაგიკვირდება ადამიანს, რომ არც გჯერავს არც ერთის, რო უყურე მე მაგალითად არც ერთის არ მჯერავს ხოლმე. თუ კი ადამიანი არ საუბრობს რაღაცა აი მისი შინაგანი მდაბალ გონებით და მზად არ არის თუნდაც, აი რო უსმენ ადამიანს თუნდაც სწორად ლაპარაკობს, უსმენ ხოლმე და ვიძახი, რომ ნეტა ამას აქვს იმის აი აზრი, რომ ვაითუცნება, თუნდაც კი ბატონო მართალს ლაპარაკობ, მაგრამ გაქვს აზრი იმისა, რომ ვაითუცნები და ვიღაცამ რომ იგითითოს, შეცვლი ამას? აი ეს უნდა ქონდეს ადამიანს. ანუ ყოველთვის უნდა შეგეძლოს ადამიანმა დაუთმო უფალს, როგორც ფსალმუნში არის: დაუთმე უფალსავ. და ამიტომ პეტრე მოციქული ზუსტად ამას აკეთებს: დაუთმობს ღმერთს, მისი პირად წარმოდგენებს, მის პროფესიონალიზმს, რომელიც აქვს, მის არ ვიცი სამეცნიერო თუ მის რაღაცა ისეთ მიღწევებს, უკვე ჩვენზე რო გადმოდის ადამიანი, რომელიც მორწმუნია, მან უნდა შეეცადოს აუცილებლად გაამეფოს საკუთარ თავზე ღვთის სიტყვა. ღმერთი უნდა იყოს მისთვის პირველი და განსაზღვრელი დანარჩენი დაბლა იერარქიისა. ადამიანი ნასწავლიც უნდა იყოს, ადამიანი გათვითცნობიერებულიც უნდა იყოს, ადამიანი კარგი მცოდნეც უნდა იყოს, ყველანაირი რაც სამყაროში არის, მაგრამ აუცილებლად ეს უნდა იყოს შენელებული, ანუ განსულიერებული საღვთო მარილით, დაგემოვნებული უნდა იყოს საღვთო მარილით. ეს არის აუცილებელი. და ამიტომ როდესაც შედის ასეთი ადამიანი, ვინც ღმერთს დაუთმობს, ვინც ღმერთს დაუთმობს, ნახეთ რა ხდება: შეცურეს და მისი დათმობის გამო უფრო მოგვარდა საკითხი. დაუთმო უფალს, შეცურა და იმდენი თევზი დაიჭირეს, რომ ერთ ნავში კი არა, მეორე ნავსაც დაუძახეთ, რომ შემოაცურეთ ეგეც, ამიტომ რომ ძალიან ბევრია და ვერ აუდივართო. ანუ ფაქტობრივად გარდამეტებულად მიიღეს ეს ღვთისაგან, რაც არის. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ ხოლო და ხოლო დავინახოთ მატერიალური, მაგრამ ამავე დროს მატერიალურიც უნდა დავინახოთ, რომელიც ჩვენთვის მეტად გადამწყვეტია ხოლმე. რომ აი ადამიანი ახლა მოდის აქაც ტაძარში, უფრო მეტად ჩვენ ვისაუბრია ამაზე, რომ ჯერ ვერ გადავედით იმაზე, რომ ვიდგედე და ვთხოვ: უფალო, სიმდაბლე მომეცი, უფალო, მორჩილება მომეცი, უფალო, სიყვარული მასწავლი. აი ამაზე ჯერ არ ვითხოვ ჩვენ. ჩვენ ყველაზე მეტად მოდივართ ჩვენი პირადი სათხოვარით: ის მოკლე ჩემი შვილი, ჩემი მეუღლე, მე გამი, ან ესე იგი წარმატებული ვიყო, მაინც ამ წუთის სოფლისას ვითხოვთ, მაინც ჯერჯერობით მოკლედ ტაძარში მყოფი ადამიანების უმრავლესობა მაინც ამას ითხოვს. ამიტომ დღევანდელმა სახარებამ გვაჩვენა, რა თუ კი ქრისტეს სიტყვას დაუთმობთ, მაშინ ესეც მოგიგვარდება და ამასთან ერთად მოგიგვარდება სულიერი მდგომარეობაც. ნახეთ პეტრე მოციქული, ეს ადამიანი, რომელიც ისეთია, რა ქვია, წეღარო თქვით, რაღაცა შემართებული არის, რა მოუვიდა? რომ გამოვიდნენ იქიდან, ეს რო დაინახა და გამოვიდნენ იქიდან, რას იძახის? დავარდება მუხლებზე და ეუნება, რომ წადი უფალო, გამეცალეო, ძალიან ცოდვილი ადამიანი ვარ. ანუ არა ვარ მიამის ღირსი, რაც დღეს მოხდა, არა ვარ მიამის ღირსი, მიხვდით რაც არის, ამიტომ რომ მე ვიცი როგორიც ვარ შინაგანად. აი საოცარი თვისება მე, აი შემდეგი თვისება, რომელიც საოცრად ამდაბლებს ადამიანს და საოცარი სიმდაბლე შემოდის ადამიანში. და ნუ საბოლოო ჯამში რას იღებს პეტრე მოციქული, ხო?
ანუ უფალი იწირავს ამას და რასეუნება, აი შენი ახლა მდგომარეობა უკვე 60 ქულო მდგომარეობა არის. ანუ შენ შეგიძლია უკვე კაცთა მონადირე გახდები. ანუ არა მხოლოდ თევზის ჭერა, არამედ ახლა უკვე შეგიძლია ადამიანებს მოინადირო, რა თქმა უნდა, სულიერად. აი ეს ეკლესიის ბუნება და თვისება არის ეს. დაუკვირდით ამას, რომ ეკლესიის ბუნება და თვისება ასეთი უნდა იყოს და მისი ყველა წევრისა. დღეს რაც პეტრე მოციქულმა გაიარა, თუკი თქვენ გინდათ, რომ ცოცხალი უჯრედი იყოთ აი ამ სხეულისა, რომელსაც ქრისტეს ეკლესია ქვია და არა მკვდარი უჯრედი, არამედ აი დღევანდელმა სახარებამ უნდა გვაჩვენოს ეს, დაუთმე უფალს. თუ ადამიანი ღვთის ნებას არ უთმობს, თუ კი ადამიანს მისი აზრები, მისი ფიქრები, მისი წარმოდგენები და თუ კი ის საქმეს დილით, როდესაც დგება და საქმეს იწყებს ნებისმიერ და არეუნება უფალო, შენი ნება მაუწყე გევედრები. ჩემთვის უმნიშვნელოვანესი ეხლა, რომ შენი ნება რა არის, ეს გავიგო, არა მე რა მჭირდება, არა. ჩემი ნება, შენი ნება რა არის, ჩემ ნებას შენგან, შენი ხელიდან მივიღებ ყოველივეს, რაც მოკლედ არის ადამიანის ცხოვრებაში. და ახლა ძალიან ბოლოს გეტყვით კიდე იმას, რომ როგორ შეიძლება გავიგოთ ღვთის ნება რა არის ჩვენს. ძალიან მოკლედ გეტყვით ახლა ამას. თუ კი ხშირად არის ადამიანი, რომ აი ღვთის ნება, ღვთის ნება, სულ ამას გაიძახიან, ისე იგი ცოდავს და ღვთის ნება რო კითხო როგორ ახა, რა ღვთის ნებით, ანუ ღვთის ნება რა არის, მოდი ვთქვათ, ვინ შეიძლება თქვას ჩემი ცხოვრება არის ღვთის ნება? აი პირდაპირ იცოდეთ, ერთადერთ მდგომარეობით შეუძლია ადამიანმა თქვას, რომ ჩემი ცხოვრება არის ღვთის ნება. პირველი, ვილოცო ისე, ლოცვა იყოს ჩემი ისეთი, თითქოს ყველაფერი 100% დამოკიდებული იყოს ღმერთზე. აი მთელი გულით და სულით, მთელი ძალებით გახსოვს უფალი, რომ იძახის, რომ ისა შეიყვარო უფალი ღმერთი ყოვლითა გულითა, ყოვლითა სულითა და ყოვლითა ძალითა, ყოვლითა, ანუ მთელი ჩემი არსებით უნდა ვლოცულობდე და ისე უნდა ვლოცულობდე, რომ ღმერთზეა დამოკიდებული ეხლა ჩემი ცხოვრება. 100%-ით არის ღმერთზე და მას ვთხოვ. გაიხსენეთ, ერთმანეთს რო ვთხოვთ რამეს, როცა ძალიან გინდათ, რამდენად მობილიზებულები ხართ, რომ რაღაცა მიიღოთ, რაც გინდათ, რომ ითხოვთ. და მეორე, ლოცვის მერე, როცა აი ამ გულით ლოცულობს ადამიანი, თუ კი შენ მოტრიალდები და იწყებ შრომას უკვე, ანუ მოღვაწეობას, ყოველდღიურობაში ცხოვრებას ღვთის მცნების მიხედვით, მაშინ ასეთმა ადამიანმა შეიძლება თქვას, რომ ჩემი, მიხვდით, ცხოვრება არის ღვთის ნება. ანუ ნახეთ, ვლოცულობ მთელი გულით, თითქოს ღმერთზე 100% დამოკიდებული და მოუტრიალდები თუ არა, შრომობ ისე გულმოდგინებით, როგორც ყველაფერი თითქოს იყოს ჩემზე დამოკიდებული. ანუ ის კი არა, რომ ვზივარ და ვზარმაცობ და რავი ღვთი ღმერთი როგორც ინებებს, არა, ადექი იშრომე, ოღონდ სწორად იშრომე ღვთის მცნების მიხედვით იშრომე და მაშინ ასეთმა ადამიანმა შეიძლება თავისუფლად თქვას, რომ უფალო, ჩემი ცხოვრება შენზე არის მონდობილი. ამიტომ ლოცულობ და ამიტომ მე ცხოვრობ შესაბამისად და ამიტომ ხვდები, რომ ყველა განსაცდელი, რომელიც მოვა ცხოვრებაში, ყველა გაჭირვება, ყველა მწუხარება და მათ შორის ყველა სიხარული და ბედნიერება, ეს ვიცი, რომ შენი ხელით მოცემული და გამოგზავნილი იქნება ეს ყოველივე. ერთ ზოგადად ყოველთვის საუბრობთ ხოლმე, ახლა ეს წმინდა წერილზე ვისაუბრეთ და მინდა ერთ ნაწილზე კიდე გავამახვილო უკვე ჩვენ საზოგადო ცხოვრებაზე. ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ხოლმე მსგავს რაღაცებზე, რომ ყოველდღიურობაში როგორ რა მდგომარეობა გვაქვს ჩვენ ზოგადად საზოგადო ცხოვრებაში და მორწმუნე ადამიანმა როგორ უნდა უყურო და ამ პრობლემას, ზოგადად ეს პრობლემა დაინახო და ამ პრობლემასთან დაიწყო მოკლედ მუშაობა. პირველი, აი რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იცით, დღეს არის ესეთი სახარებისეული სიტყვა, თუ იცით, კადნიერება. კადნიერება წმინდა წერილის სიტყვით ორი გაგება აქვს. გახსოვთ მაცხოვარი, როდესაც ზღვაში გემი ღელავს, მოციქულები შიგნით არიან და რუავა რასეუნება, კადნიერი ყვენით მე ვარ. ანუ რასეუნება, ხო? ისე იგი გამბედავთ, მათ იყავით, მხნეთ იყავით, გამბედავთ იყავით, ნუ გეშინიათ მე ვარ. ანუ ნუ გეშინიათ მე ვარ, კადნიერება ეს, ნუ გეშინია მე ვარ, მაგრამ არსებობს მეორე კადნიერება. ეს არის აი ადამიანის
ტოლობა რო დავსვა თავხედობა. Ანუ კადნიერება უდრის თავხედობას. Აი თავხედი ადამიანი რო არის. Ანუ არის კადნიერება, რომელიც არის კეთილი კადნიერება და არის კადნიერება, რომელიც არის არასწორი და ღვთის წინაშე არასწორი. Ეს არის ესე ვთქვა, უზრდელობა და თავხედობა მოკლედ ადამიანის. Აი ხა ნახე ჩვენი მდგომარეობა ჩვენთან როგორ არის, ხო? Აი ვისაუბრო ჯერ კეთილი კადნიერება. Როგორ შევაფასოთ, რომ ვიღაცა შეიძლება კონდეს ამის კეთილი კადნიერება და რატო მინდა გითხრათ ისეთ? Აი მაგალითად თქვენ ყველანი უყურებთ მაინც, რამდენიც არ თქვით ჩვენ რომ არ გინდათ ამ, მაინც უყურებთ ამ ტელევიზორს, ხო? ყველა უყურებთ საინფორმაციოს უყურებთ, ხო? Და თქვენ იქ უყურებთ ამ ადამიანების პაექრობას, ხო? რაღაცნაირად. Და ეხა გინდათ რომ შეაფასოთ ვინ არის მართალი, ვინ არის ტყუანი, ხო? ხომ ეთანხმებით, ხო? აბარატო უყურებთ ეხლა, ხო? რაღაცა ვიღაცისკენ უნდა იყოს. ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ დააკვირდეთ რას, იცით? Აი კეთილი კადნიერება ვისაც აქვს, უნდა კონდეს თვისება რაი, უნდა იცოდეთ მის შესახებ რა, იცით? Აი რამე ღვაწლი უნდა კონდეს ადამიანს? შინაგანი ღვაწლიც, გამიგეთ? Და გარეგანი ღვაწლიც უნდა კონდეს, რომ ამ ადამიანმა საჯაროდ მოგმართოს და გესაუბროს. მეხუთით, ანუ მას დამსახურება უნდა კონდეს რაღაცა. საზოგადოების წინაშე მას უნდა კონდეს ძალიან, აი ილია ჭავჭავაძე შეეძლო დაეწერა ის რაც დაწერა. ილია ჭავჭავაძე ილია მართალ შეეძლო ისე ესაუბრა საკუთარ ერთთან, როგორდაც ესაუბრა, ემხილებინა. რატო? იმიტომ რომ ადამიანმა, რომელმაც პირობითად ვიძახი ბანკი გააკეთა, რომ გარდაიცვალა, ამ ბანკის ვალი თვითონ ქონდა. ის ბანკი არ იყო პროცენტებზე და ბიზნესზე აწყებული, ეს იყო ადამიანების დასახმარებლად გასაკეთებელი. ილია მართალმა გააკეთა ყველაფერი და მე ილია მართალი მომყავს უბრალოდ მაგალითად. შეიძლება ავიღოთ 16-ის კაცი და უამრავი ისეთი ადამიანი, რომელმაც ღვაწლი გაიღო ჩვენი ქვეყნის წინაშე და ასეთ ადამიანს ნახეთ, ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას, რომ მან ისაუბროს და თუნდაც ერის სახელით ისაუბროს და ერს მიმართოს, გამიგეთ? დღეს ჩვენ რას ვიღებთ? დაუკვირდით რა. ადამიანები, რომლებიც აი ჯერ კიდევ როგორ გითხათ, აი რა ვიცი, არ გაცელილან ისეთ ასაკს, სადაც მათ რაიმე შეიძლებოდა გაეკეთებინათ ამ ქვეყნისათვის. და ასეთი ადამიანები უმეტესობა მხოლოდ ასეთი ადამიანების ხედან და ესენი განსაზღვრავენ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების, როგორ უნდა მოვაწყოთ ეს საზოგადოება და როგორ უნდა ვიცხოვროთ. და ეს ადამიანები ქმნიან საკანონმდებლო სივრცესაც, რა პირობებში უნდა ვიცხოვროთ ჩვენ. დააკვირდით, ამიტომ რომ აი ჩვენ როგორ არის, იცით? ჩვენ უნდა ვაფასოთ ადამიანები არა ლამაზი და ესე რომ ვთქვათ კადნიერი თავხედი საუბარით, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ ამეზე ილაპარაკოს და ისე იგი ლანძღოს ადამიანები ნებისმიერი სიმაღლიდან, თან ისეთი ადამიანები, რომელთაც უდიდესი ღვაწლი გააჩნია ჩვენი ქვეყნის წინაშე. ამის გარჩევადობის, ამის გარჩევის უნარი აუცილებლად უნდა კონდეს ჩვენ რა. აი თუ კი ეს არ გვექნება ჩვენ, თუ კი ჩვენ არ ჩამოგვიყალიბდა და საზოგადოება მოყურეთ, ჩვენ არ მოვითხოვეთ რომ ის ადამიანები იყვნენ დაფასებულები, ვისაც მართლა ამ ქვეყნისთვის რაღაც გაუკეთებია, ვისაც მართლა ღვაწლი აუღია, მიხვდით, ვისაც მართლა ტკივილი, განსაცდელი, თავგანწირვა გამოუჩენია, საკუთარი პირადი მე დაუდია ოღონც რის გარეშე, იცით? ვიღაცები გამოდიან და გეუბნებიან რომ აი მეც რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ გადახედე შენ რო აკეთებ, შენ აკეთებ ანგარებით. შენ როდესაც რამე საკეთებ, შენ ამაში უამრავ თანხას იღებ. შენ ერისთვის კი არ აკეთებ ამას, შენ საკუთარი თავისთვის აკეთებ ამას. და შენ როდესაც ამას აკეთებ, ამიტომ იცი, როდესაც ეს თავხედობა გაქვს, ეს თავხედობა გიფასდება შენ ზუსტად. ისინი ვისაც ვინც ამ თანხას გიხდის, იმიტომ გიხდისო თავხედი რო ხარ და ამიტომ იღებ შენ მაგ თანხას. იმ თანხას არ მისცემენ იმ ადამიანს, ვინც ჭკვიანია, ვისაც მართლა ღვაწლი აქვს ამ ქვეყნისთვის, ვისაც მართლა აი თავი დაუდია ამ ქვეყნისთვის და 2002 წლის ომმა ძალიან ცხადად დაგვანახა ეს ყველაფერი. ვის აქვს ამ ქვეყნისთვის მართლა თავგანწირვის, როგორ ვთქვა, იცით, აი სურვილი, რომ ამ ქვეყნის კეთილდღეობისთვის ის ადამიანები თავს გაწირავენ? კიდევ ვიძახე, პრობლემა რაში დგას, იცით?
ჩვენზე აი ღმერთს უნდა ვევედროთ და მე სულ ვევედრები და თქვენც აი ყოველას მოგიწოდებთ რომ ვევედროთ ღმერთს რა სიცით. ასეთი სასჯელი არის ღმერთისა, მითქვამს მე ეს, რომ ისაია წინასწარმეტყველი ბრძანებს, რომ ასეთ სასჯელს მოულენო, რომ გამოულევო ჭკვიან, ესე რომ ვთქვა, და ბრძენ ჭაღარიან კაცს გამოულევო მეო ამერსავ. აი დღეს რომ გადახედავთ, მოდი ავიღოთ რა, თინეიჯერიდან დაწყებული, უფრო სასაკი დამთავრებული ყველა თინეიჯერი. ყველა თინეიჯერობს, ანუ ყველა საკუთარი ცხოვრებით მიხვდით, აი რაღაც აი დაბრძენებული, დაჭკვიანებული, რაღაცა ისეთი ადამიანი არ არის. ვისაც რაღაცნაირად აი არ არის რა არის, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, რომ მისინი არ ჩანან. მათ არ აძლევენ საშუალებას, რომ ისინი გამოჩენენ და მათ წარმართონ ჩვენი ერის ცხოვრება. არამედ ცხედან ამ ყველაზე მთავარ ადგილებზე, ესე რომ ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც კაციშვილმა არ იცის, ვის და რას ემსახურები. ამიტომ ვევედროთ ღმერთს და ყველა მიცოდეთ, რომ აი უფროსი ადამიანების გახართ აქ. ჭაღარა, ისე იგი შეპარული ადამიანების და უკვე ჭაღარა ადამიანების გახართ. ქალბატონებიც, მამაკაცებიც, ხო? ანუ როგორ გითხათ, იცით? ითქვენ ასაკეთ, რა ასაკში ცხართ, ისე მოიქეცით, გამიგეთ? რა ასაკში ცხართ, ისეთი, ანუ ის დანიშნულება შეასრულეთ თქვენს ადგილას ოჯახში და თქვენს გარეთაც, სადაც თქვენ გიწევთ ურთიერთობ. ნუ იფიქრებთ ამას, რომ იცით როგორ არის? აი თავგანწირვა არის ესეც. დღეს როგორ არის, იცით? მე თუ ფსიქოლოგიურად ჩემ თავს შემოუძახე და არა, ჯერ კიდე ახალგაზრდა ვარ. დღეს ფსიქოლოგები საუბრობენ, რომ თუ კი ესე შეუძახე შენ თავს, მიხვდით, ანუ თუ თავს ჩააგონე, რომ ჯერ არ ბერდები, ისე იგი არ დაბერდები და შეიძლება მიაღწიო ისეთ ასაკს, რომ ისევე ამ განწყობით იყო, მაგრამ პირდაპირ გეუნებით რა. თავგანწირვა რა არის, იცით? აი თქვენი ასაკის მიხედვით იმსჯელეთ, იფიქრეთ, ისაუბრეთ, გამიგეთ, სადაც არ გინდა იყოთ. და ნუ აი როგორ ბოდიშს გიხდით ამაზე რა. ნუ დაემსგავსებით აი ტინგიც ადამიანებს, რომლებიც არის და რომლებიც შოუებს დგავენ. მოკლედ ჭაღარა თმიანი ადამიანები, რომლებიც მართლა შოუებს დგავენ და უყურებ ამ ხელ ასაკის ადამიანებს და ფიქრობ უბრალოდ, სად არის გონიერი მოხუცი ადამიანი? სად არის გონიერი ოჯახში, ოჯახის პიროვნება, აი გონიერი ჭაღარა პიროვნება, რომელიც განათლებით, თავისი ცხოვრებით, თავისი თავდაჭერილობით, თავისი რაღაც შინაგანი კულტურით მაგალითს აძლევს ოჯახის წევრებს, მომავალ თაობას, როგორი უნდა იყოს ადამიანი? აი საკლია ჩვენს ერს. და ამიტომ ნახეთ, ჩავარდნილია დღეს ქვეყანა სამწუხაროდ. მე არ ვიძახი მთლიანად არ გულისხმობ ამას. მე პოლიტიზირებას არ ვახდენ ამის, მაგრამ ყველას ვისაც ეკუთვნის ეს, ყველამ უნდა გაიგოს ეს, რომ ჩავარდნილია ქვეყანა, როგორ გითხათ, იცით? კადნიერ, თავხეთ, უზრდელ ახალგაზრდების ხელში, რომლებიც აი ესე უბრალოდ ხომი ხვდით, აი ესე ჭამენ უბრალოდ ერთმანეთს და წინ, ანუ აი ესე რო ვთქვათ, აი წინ რა გველოდება, არავინ არ იცის ეს. ამიტომ ჩვენ ეკლესიას დღეს გვაქვს ამის საშუალება. მადლობა ღმერთს, საქართველოს ეკლესიას ამ შემთხვევაში. ვიყვეთ თავისუფლები აი ამ საუბარში და წავრუძღვეთ ერს და უთხრათ ერს ის, რომ რა არის სწორი, რა არის კარგი და რა არის მნიშვნელოვანი. ახლა რაზეც მიახლა ვისაუბრეთ აქ ბოლო ნაწილში, ჩვენ ხო სარწმუნოება არ ვიხსენები? ჩვენ რაზე ვილაპარაკეთ? ჭაღარა გაწონასწორებულ კეთილშობილ ადამიანზე. ის სარწმუნოება კიდე იქით არის. მას თუ სარწმუნოება ექნება, ეს ხო საერთოდ მარგალიტი იქნება ჩვენი საზოგადოების. და ასეც უნდა იყოს. ჯერ კიდე ჩვენ კომუნისტების პერიოდს გამოდივართ და ჯერ ის ჭაღარები ვინც არიან ახლა, ჯერ ისევ იქ არიან აღზრდილები თავისთავად და პირველი ახალგაზრდული წლები მაინც ათეიზმში აქვთ გატარებული.
და ამიტომ ჯერ კიდევ რაღაცა იმაშובה, რა ქვია, გარდატეხის მდგომარეობაში ვართ, მაგრამ ჩვენი ახალგაზრდები ახლა ხო ტენდენცია ეგ არის. ჩვენი ახალგაზრდები რომ მუდმივ ახალგაზრდობაზეა გაკეთებული აქცენტი. ადამიანს 4 5 შვილი ყავს. ამდენ ისე იგი სულ სხვა ფიქრები და აზრები უნდა კონდესო თავის შვილებს რაღაცა იზრუნოს, იფიქროს რაღაცა როგორ წარუძღვეს ამ შვილებს, როგორ წაიყვანოს წარმატება როგორი კონდეს და რაღაცა არა და თავის შვილებზე უფრო ისე იგი გართობით ცხოვრობენ. შვილები არ ერთობიან ისე როგორ თვითონ ერთობი. შეატოვებენ ვიღაცას და თვითონ მოკლედ რაღაცნაირად გართობას არიან ეცემ. ეს ხო საზოგადოების პრობლემა. და ამიტომ ეს პრობლემა შემოვიდა არა ჩვენ ადამიანს კი არ უნდა ეს. ეს შემოდის აქედან. ეს რასაც შორიდან ჩვენ გვეძახიან და რასაც ტელევიზიიდან მოკლედ ჩვენ გვაუწყებენ იმ განწყობის ახდები ადამიანი თავისთავად. ღმერთმა მოგცეს ძალა პეტრეს გზის გავლისა და აი ამგვარი სარწმუნოების დამკვიდრებისა ჩვენში რომ ყოველთვის შეგვეძლოს ღმერთს დავუთმოთ, დავუთმოთ ღვთისნებას და დავუთმოთ ღვთის სიტყვას. მოგმადლოს ღმერთმა დაბალ გონებრიობა და მოგმადლოს მორჩილება ღვთის სიტყვისა, დედა ეკლესიისა, ჩვენი მოძღვრებისა, ჩვენი მშობლებისა და ერთმანეთისა. ამინ. დალოცული და გახარებული გამყოფოთ ღმერთმა.